სალამ მეგობრებო, პოდკასტი კინო ამბები ისევ მაუწყებლობს ინტერნეტ პლატფორმაზე სახელად YouTube, თქვენს ლეპტოპებზე, ნოუთბუქებსა თუ ტელევიზორებზე. ეხა გახლავართ მე, თქვენი მონამორჩილი საბა უსანაძე, ეგრეთ წოდებული საბა მეთოდი, ქართულ ინტერნეტის კინომცოდნე, ასე ცოტა თავმდაბლურად როგორც მიწერია ჩემს Instagram-ის და TikTok-ის და პრინციპში YouTube-ის ბიოში და მოკლედ დღეს ბევრ ახალ კინო ამბავს არ მოგიყვებით, იმიტომ რომ ადამიანს ბევრი არ მომხდარა, არის რა თქმა უნდა პრემიერები და არის ორი მნიშვნელოვანი ფილმი, რომელიც Backrooms-ი და Obsession-ი, რომელიც ჯერჯერობით ჩემთან სამარცხვინოდ არ მინახავს, ამიტომ მე არ მინდა ცოტა არაკომპეტენტური გამოვჩნდე და ამ ფილმზე ვისაუბრო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მინდოდა კონკრეტულად Backrooms-ის ისტორიაზე მესაუბრა, მაგრამ აი უფრო სრულ და მრავლისმომცველ პოდკასტს შემოგთავაზებთ მაშინ, როცა ამ ორ ფილმს ვუყურებ და მაგის შემდეგ და დღეს მოგიყვებით ცოტა ის ჰოლივუდის ისტორიებს მოგიყვებით რამდენიმე მნიშვნელოვანი ისტორიას, უშუალოდ ჰოლივუდის კინო ისტორიაზე და კიდევ ზემოდან დავამატებ რამდენიმე საინტერესო სკანდალებს, ჭორს და ამ ყველაფერს, რომ აი ცოტა გაგართოთ. ეს არ იქნება დიდი პოდკასტი, დიდი ქრონომეტრაჟით, რაც პრინციპში არ არის სულ აუცილებელი ეგეთი რო იყოს, მაგრამ იქნება საინტერესო და ასე ვთქვათ entertaining ქართული ვერსია უცბად ვერ მოვიფიქრე რა, აი გაგართობთ მოკლედ ამის თქმა მინდოდა და გადავიდეთ საქმეზე მოკლედ და სანამ გადავალ საქმეზე თქვენგან დავალება თქვენ გაქვთ რომ გამოიწეროთ, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ თქვენი აზრი, სიამოვნებით მოვისმენ, სიამოვნებით შევალ თქვენთან დისკუსიაში და გაუზიარეთ ეს პოდკასტი კინომოყვარულ მეგობრებს და თუ არ არიან კინომოყვარულები, გახადეთ კინომოყვარულები და ჩვენ გადავიდეთ საქმეზე. სანამ საქმეზე გადავალთ მეგობრებო, მინდა შეგატყობინოთ, რომ ყავს ახალი სპონსორი და რა უხდება კინოს ყველაზე მეტად, ხო, აი კინოს ირგვლივ რა შეიძლება იყოს ის არტეფაქტი, რომელიც კინოს, კინემატოგრაფს სულთან დასდევს და სულ აი ალამაზებს და უფრო სხვანაირად და ლამაზად ფუთავს კინოს, როგორც ასეთ ფილმს. რა უნდა იყოს ეს? ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სიტყვა პოსტერი, კინოპოსტერი. ამიტომ ჩემს ასისტენტს ვთხოვ, რომ შემოიტანოს ეს სილამაზე და რა საჩუქარი გადმოგცეს იმისთვის, რომ დამატებით საინტერესო ისტორიებიც მოგიყვეთ და ეს სილამაზე გაჩვენოთ. გთხოვთ. ვაუ. არა, არ ფიქრობთ, რომ ვაუ, მე ვფიქრობ, რომ ვაუ. ზოგადად კინოპოსტერებს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს კინო არტეფაქტებისთვის და ზოგადად კინოს სხვანაირად აღქმისთვის. კარგი პოსტერი ადამიანს სულ სხვანაირად ანახებს ერთი და იგივე ფილმს. სხვადასხვა პოსტერი ქმნის სხვადასხვა წარმოდგენას ფილმის შესახებ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოსტერი იყოს კარგ ხარისხში, კონდეს კარგი ჩარჩო და იყოს კარგ მასალაზე ამოპრინტული თუ დაბეჭდილი თუ რა სიტყვას იქნება კორექტული ამ საქმიანობასთან მიმართებაში. ამიტომ Blink Posters-ი არის ადგილი, სადაც შეგიძლიათ შეუკვეთოთ ასეთი ხარისხიანი პოსტერები, ასეთ ხარისხიან ჩარჩოში, ნებისმიერი ზომა, ნებისმიერი ფერის ჩარჩო, ნებისმიერი სახის პრინტი, ნებისმიერი პოსტერი და ეს გექნებათ მოგივათ თქვენ უკარგეს, უმაგრეს, უკინემატოგრაფიულეს ხარისხში მეგობრებო, გავიმეორებ. Blink Posters-ი არის დღევანდელი პოდკასტის წამდგენი და იმედია ძალიან დავმეგობრდებით ჩვენ და ძალიან ბევრი საინტერესო რამე გათამაშებები და ეს ყველაფერი შეიძლება რომ მოვიფიქროთ. და ახლა ალბათ თქვენ დასვამთ კითხვას. საბა, რა არის ეს? ასეთი მომნუსხველი და ასეთი საინტერესო პოსტერი რა ფილმის პოსტერია? და ასე ნარნარად გადავდივართ რეკომენდაციებზე. რა თქმა უნდა დღევანდელი რეკომენდაციები როგორც წესი იქნება ორი და ორივეს თან ახლავს პოსტერი, რომელიც გამიმეორებ გამოგვიგზავნა Blink Posters-მა. პირველი რეკომენდაცია, რომელზეც მინდა რომ თქვენ გესაუბროთ, არის ინდიელი რეჟისორი. პირველი რეკომენდაცია, რომელზეც მინდა რომ გესაუბროთ, არის 2006 წელს გამოსული ფილმი, Tarsem Singh-ის ფილმი The Fall. ამ ფილმს ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, მაგრამ თუმცა სანამ ფილმის შექმნის ისტორიაზე და ფილმის ირგვლივ ისტორიას მოგიყვებით, მანამდე თვითონ ფილმზე მოგიყვებით. აი ეს ლამაზი და საინტერესო პოსტერი ყვება ისტორიას, რომელიც არის ისტორია პატარა გოგოზე და დუბლიორზე, რომელიც ერთ-ერთი მის გადაღების დროს მიიღებს ტრავმას, მოხდება საავადმყოფოში. ეს გოგო, პატარა გოგო არის საავადმყოფოში ხელის მოტეხილობის გამო. ისინი ერთმანეთს შეხვდებიან და როგორ გაიყვანონ დრო საავადმყოფოში, ხო, რა უნდა აკეთონ. რას აკეთებენ და ერთად იგონებენ
ისტორიას. სადაც სხვადასხვა ისტორიული პერსონაჟები არეულია ერთმანეთში და არის საერთო ისტორია დიქტატორზე, რომელიც ამ სხვადასხვა ტიპებს რაღაცას დაუშავებს და ესენი შეიკრიბებიან გუნდად, რომ ამ დიქტატორზე შური იწიონ. ეს ორი ადამიანი, პატარა გოგო და ბიჭი, სტანტმენი, დუბლიორი, სტანტმენი ქართულად პირდაპირ როგორ თარგმნას ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დუბლიორი მაგასაც გულისხმობს პრინციპში. იგონებენ ამ ისტორიას, რადგან მთელი ფილმი არის ამ ისტორიის მოგონების და მათი პირადი დრამების განვითარების ხაზი. საინტერესო აქ არის ის, რომ ფილმი თავად გიყვება storytelling-ის არსზე. ისტორია ერთია, ეს გოგო და ბიჭი ერთი და იგივე ისტორიას იგონებენ. თუმცა გოგოს თავისი პერსპექტივა აქვს ამ ისტორიაზე და თავისი რასაც ხედავს ირგვლივ ის შეაქვს ამ ისტორიაში და ბიჭისთვის ბიჭს შეაქვს ამ ფილმში ამ ისტორიაში თავისი პირადი დრამა, ცხოვრების პირადი დრამა. და საინტერესოა რომ ერთი და იგივე ისტორიას ქმნიან, მაგრამ აბსოლუტურად ორი ერთმანეთიდან განსხვავებული storytelling-ის მეთოდი აქვთ, stories მოფიქრების მეთოდი აქვთ განსხვავებული და ამასთან ერთად ორი განსხვავებული პერსპექტივა. ბიჭს აქვს თავისი ტრავმა და თავის ტრავმიდან გამომდინარე იგონებს ამ ისტორიას და გოგოს არ აქვს თავისი პირადი ტრავმა. გოგოს აქვს უბრალოდ დამკვირვებლური უნარი და აი ეს შეაქვს ამ ისტორიაში და ზოგადად საინტერესო ფენომენია, როგორც ასეთი, ამბის თხრობა. როგორ შეიძლება ორი აბსოლუტურად განსხვავებული პერსპექტივით ერთი და იგივე ამბავი მოყვე ან შეთხსა, რაც პრინციპში ჩვენთან ცხოვრებაში, ჩვენთან ზოგადად ცხოვრებაში ძალიან ხშირად ხდება, ძალიან ხშირად გქონიათ ალბათ თქვენ მომენტი, როცა ორი მეგობარი ერთ და იგივე ისტორიას გიყვებათ და თითქოს ორ სხვადასხვა რაღაცას გიყვებათ, არა და საუბრობენ ერთი და იგივეზე. და ეს საინტერესო მოვლენა, რომელიც ამ ფილმში მთავარი რაც უნდა ჩაეჭიდოთ, არის აი ეგ ფენომენი, როგორ შეიძლება ამბავი ორმა ადამიანმა შეთხზას და ამავდროულად ორივე სულ სხვადასხვა რაღაცას ამბობდნენ, მაგრამ საერთო მაინც გქონდეთ. ეს არის ფილმი The Fall 2006 წელს გამოსული ფილმი, რომელიც ტარსემ სინგმა რეჟისორმა გადაიღო 2004 წელს თავისი ბიუჯეტით და როცა ვამბობ თავისი ბიუჯეტით ჟღერს ისეთი თითქოს ბოლო ჯიბის ფული რაც ჰქონდა ის ჩადო, მაგრამ შემდგომში ჩადო 27 მილიონი, თითქმის 30 მილიონი ამ ფილმის ბიუჯეტში, რაც ერთის მხრივ ძალიან საამაყო რაღაც არის, როცა ხელოვანი თავის პროექტში მხოლოდ თავის ფულს დებს. ეს ძალიან საინტერესო სანაკებო რამეა, თუმცა 30 მილიონი თუ ჩადო, ესე იგი ფული ქონდა მანამდე და მანამდე პრინციპში ორი სრულმეტრაჟიანი ფილმი უკვე ქონდა გადაღებული. და სხვა შორის საინტერესო ფილმები და მერე რამდენიმე საინტერესო კომერციულ ფილმებსაც გადაიღებს და ამ ფილმს როცა ის გამოვიდა ტორონტოს ფესტივალზე, როცა აჩვენეს ეს ფილმი, ვაინშტაინის კომპანიას სურდა ამ ფილმის შეძენა, ჰარი ვაინშტაინმა უყურა და 15 წუთად ადრე გავიდა საერთოდ სეანსიდან, არ მოეწონა ეს ფილმი და ამიტომ რახან მაგ დროს ჰარი ვაინშტაინი ტოპ პროდიუსერია, ეხლა გასაგებია რაც მოუვიდა, თავის თავს დააბრალოს პრინციპში რაც მოუვიდა და სამართლიანადაც მოუვიდა რაც დაემართა, თუმცა მაშინ ის იყო მთავარი 90-იანებიდან მოყოლებული ჰარი ვაინშტაინის სტუდია იყო მთავარი პროდაქშენ სტუდია, დისტრიბუტორი, რავი, ტარანტინო მაგის გაჩთულია ბოლოს და ბოლოს ტარანტინოს თავარი ფილმები მირამაქსის სტუდიას და ვაინშტაინის სტუდიის პროდიუსინგით არის გადაღებული მაგ პერიოდის ფილმები და ამიტომ ის მომენტი რომ ჰარი ვაინშტაინის ეს ფილმი არ მოეწონა ამან ძალიან გაურთულა ტარსემ სინგს საქმე იმისთვის რომ ეს ფილმი საერთოდ დისტრიბუტორი ეშოვა და ამ ფილმს ჩვენებები ჰქონოდა. ამიტომ 2 წლის შემდეგ ჰქონდა პირველი ჩვენება ფილმს, რომელმაც არ გაამართლა იმედები კომერციული საკითხით გულისხმობ და არა მხატვრულად ეს ფილმი ძალიან საინტერესო და ძალიან ფორმალისტურია და ასევე საერთოდ არ არის სპეცეფექტები, CGI თითქმის არ არის და თითქმის 30 სხვადასხვა ქვეყანაშია გადაღებული. ზუსტად რო გითხრათ 24-ია თუ არ მეშლება. თუ მეშლება აქ ამოვარდება ზუსტი ციფრი, ბოლოს რო გადავხედე 24 სხვადასხვა ქვეყანა იყო და ის იგრძნობა ამ ფილმში ნატურალისტური მიდგომა და ამავდროულად სიურეალისტური პათოსი. ეს შერწყმა ამ ფილმში არის ძალიან უნიკალური. და ბევრს ვერ ნახავთ ეგეთ ფილმს, მით უმეტეს თანამედროვე კინემატოგრაფში, სადაც რეჟისორს ამხელა შესაძლებლობები აქვს ბიუჯეტის ხრივ და ამავდროულად იღებს აი ასეთ ავთენტურ სურათს, სადაც არ არის სპეცეფექტები არა და ამავდროულად არის ძალიან სიურეალისტური. ამავდროულად არის ძალიან მოზაიკური, ძალიან პაზლური ისტორია და ძალიან მოზაიკური ფორმა. აქვს ამ ფილმს
რომელიც შესახებაც ბევრმა არისო და მათ შორის მეც ცოტა ხნის წინ გავიგე ამ ფილმის შესახებ და ცოტა ხნის წინ ვუყურე პრინციპში ამ ფილმს, იმიტომ რომ 2 წლის წინ დაიდო პირველად სტრიმინგ სერვისებზე. წარმოგიდგენთ, 2004-ში გადაიღო ტიპმა ფილმი და მხოლოდ 20 წლის შემდეგ MUBI-მ შეიძინა ეს ფილმი და დადო სტრიმინგ სერვისებზე. 20 წელი ფილმი სტრიმინგებზე საერთოდ არ იყო. რაც თავის მხრივ ძალიან სამწუხაროა, თუმცა განსაკუთრებულ ისტორიას ძენს ამ ფილმს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე ბევრს ვილაპარაკებთ ამ პოდკასტში. თუ რამდენად მნიშვნელოვანია ფილმის ისტორიაც ხომ მნიშვნელოვანია და მხატვრული ფორმაც ხომ მნიშვნელოვანია, თუმცა რამდენად სხვა სიცოცხლეს აძლევს ფილმს ის თუ რა ხდება კულისებს უკან და რა ხდება ფილმის ირგვლივ. ეს სულ სხვა სიცოცხლე, სულ სხვა სუნთქვას ძენს ფილმს და გადავიდეთ ნელ-ნელა შემდეგ რეკომენდაციაზე. ეს იყო ფილმი The Fall 2006 წლის. არც თუ ისე დიდი ფილმია, თითქმის 2 საათი და 45 წუთი თუ არ მეშლება. დიდი სიამოვნებით ჩაუჯექით ნებისმიერ საღამოს უყურეთ. ძალიან საყვარლობა ისტორია, ძალიან საინტერესო მხატვრული მიდგომა და მოკლედ გადავიდეთ შემდეგ რეკომენდაციაზე. შემდეგი რეკომენდაცია, როგორც ხედავთ, ჩემს მარცხნივ, ჩემგან ხელმარცხნივ, მაგრამ თქვენგან ალბათ მარჯვენა მხარე იქნება, შეიცვალა პეიზაჟი. გვაქვს უფრო მინიმალისტური პოსტერი, მაგრამ არანაკლებ საინტერესო და პრინციპში მინიმალიზმი ამ პოსტერის და იმ პოსტერის მრავალფეროვნება ეხმიანება ფილმის სიუჟეტებს. თუ The Fall-ში ქონდა ხატრული ფერები, მრავალფეროვნება, პალიტრა, აქ გვაქვს მინიმალური მიდგომა. ფილმი შავ-თეთრია საერთოდ. ეს არის ფილმი ვის ეშინია ვირჯინია ვულფის 1966 წელს გამოსული მაიკ ნიკოლსის ახალი ჰოლივუდის ერთ-ერთი მთავარი რეჟისორი 60-იანების ახალი ჰოლივუდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მართლა უმნიშვნელოვანესი რეჟისორის ფილმი, როგორც უკვე ვიტყვი ახლა ინგლისურად, რომ არ განმეორდე, Who's Afraid of Virginia Woolf. თამაშობენ ელიზაბეთ ტეილორი, რიჩარდ ბარტონი, მათი მთავარი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დუეტი ახალი ჰოლივუდის და კლასიკური ჰოლივუდის ისტორიაშიც პრინციპში და ფილმის სიუჟეტი ერთის მხრივ არის ძალიან მარტივი და მართლაც მინიმალისტური. თოლქმარი ცოლი ერთ-ერთ საღამოს KP-დან წამოიყვანს 2 ახალგაზრდა წყვილს. ერთი არის სტუდენტი პროფესორი ბიოლოგიის თუ არ მეშლება, მოდის მათთან სახლში, ქმარი არ ელოდება რომ ეს ორი ადამიანი მათთან მოვა და ისინი ატარებენ დროს ტარებაში გაყავთ საღამო და ამ დროს ტარებაში ცოლქმარი თავის დრამებს უყვება ახალგაზრდა წყვილს, ახალგაზრდა წყვილიც უზიარებენ ნელ-ნელა შედიან დობაში და უზიარებენ თავიანთ პირად ხინჯებს, ის რაც გულში აქვთ და ნელ-ნელა ეს ყველაფერი გადადის საშინელებაში. ეს ყველაფერი გადადის ჰორორში, რომელიც თავიდანვე თითქოს რეზინასავით იწელება, თავიდანვე ჩანს, რომ ამ ორ შორის, ცოლქმარ შორის სერიოზული დაძაბულობაა და თითქოს ამ ახალგაზრდა წყვილის ფონზე ეს ყველაფერი იშლება და ბოლოს რეზინა წყდება. ბოლოს ეს სასპენსი არა აკადემიური ფორმით სასპენსი, არამედ ეს ზოგად საკაცობრიო გაგებით რომ გითხრათ სასპენსი, ბოლოს ეს ყველაფერი გადმოიშლება და ეს ღვარძლი ყველაფერი, რაც აქვთ ამ ცოლქმარს ერთმანეთში გადმოიღვენთება. უმნიშვნელოვანესი ფილმი ახალი ჰოლივუდისთვის, ფილმი რომელიც არ ღვევს ყველა ცენზურას, ფილმი რომელიც უბრალოდ ერთ სახლში მიმდინარეობს მთელი მოქმედება, სავსეა დიალოგებით, უმაგრესი დიალოგებით, ძალიან ეს მახვილგონივრული და ძალიან სიღრმისეული ფრაზებით. Who's Afraid of Virginia Woolf არის ცნობილი სიმღერა, რომელიც ეხმიანება ფილმის სიუჟეტს, ფილმის ასე ვთქვათ ხასიათს და ამასთან ერთად ეს რა თქმა უნდა არის დიდი ამერიკელი დრამატურგის ედვარდ ოლბის პიესა, რომელსაც პრინციპში ცალკე შეგიძლიათ წაიკითხოთ და არანაკლებ სიამოვნებას მიიღებთ და ფილმი პრინციპში მისი პირდაპირი ეკრანიზაცია, ასე გამოტოვებული რამე არის და ცნობილი დადგმაც არის და მოკლედ დიდი ფილმია, ისტორიულად უმნიშვნელოვანესი ფილმია და დამატებით არც ასეთი ამბავი. ელიზაბეთ ტეილორი და რიჩარდ ბარტონი დიდი ხნის განმავლობაში იყვნენ საყვარლები. 1966 წელს ამ ფილმის გადაღების დროს უკვე ცოლმხრები არიან, თუმცა მათ ერთმანეთი გაიცნეს კლეოპატრას გადაღებებზე, სადაც ელიზაბეთ ტეილორი თამაშობს კლეოპატრას, რიჩარდ ბარტონი თამაშობს კლეოპატრას საყვარელს, მარკოს ანტონიუსს
და იქ გაიცნეს პირველად ერთმანეთი. ელიზაბეთ ტეილორი უკვე 40-იანებიდან მოყოლებული კლასიკური ოქროს პერიოდის ჰოლივუდის სუპერსტარი, რიჩარდ ბარტონი ველსელი მსახიობი, ბრიტანეთის ღირსება, რიჩარდ ბარტონს ყავს მეუღლე, ელიზაბეთ ტეილორს ყავს ასევე მეუღლე. ისინი არიან იტალიაში, გაიცნეს ერთმანეთი და რაღაც მომენტში ამერიკელი წამოიდგინეთ თქვენ ხართ უბრალოდ ამერიკელი მოქალაქე 60-იანების პერიოდის ამერიკაში და გაზეთებში ხედავთ რომ გადაშლით ასე და პირველ გვერდზე ხედავთ თუ როგორ არიან გაწოლილები იახტაზე ნახევრად შიშველი რიჩარდ ბარტონი და ელიზაბეთ ტეილორი. თქვენთვის ახლა თანამედროვე მაყურებლისთვის და თანამედროვე ადამიანისთვის ეს იმხელა სკანდალი არ არის, თუმცა ჰოლივუდის ისტორიაში ეს არის პირველი დიდი სკანდალი საყვარლობის ამბავში რა. პირველი დიდი სკანდალი, რომელიც ასევე შეიფუთა ძალიან ხატოვნად. ხედავთ როგორ გადაღებაზე არიან, როგორ ერთობიან, ერთს ქმარი ყავს, მეორეს ცოლი ყავს, თუმცა მაინც ერთად არიან და დაჟე მე ვუყურე ადრე მაქვს ნანახი დოკუმენტური ამათ ისტორიას, ელიზაბეთ ტეილორის და რიჩარდ ბარტონის ურთიერთობას და ერთ-ერთი მსახიობი, რომელიც თუ არ მეშლება კლეოპატრაში თამაშობდა, ყვება რომ ერთ დღეს მოვიდა ჩემთან რიჩარდ ბარტონიო და მითხრაო, რომ აი გუშინო ელიზაბეთთან ერთად ვიყავიო რა, მანქანაშიო და ეუბნება და I fucked ელიზაბეთ ტეილორ. ასე უთხრა, ცოტა ისე სიამაყით, სიამოვნებით და ამავდროულად ცოტა ისე სკანდალის ყნოსვით, რა თქმა უნდა. ასეთი ამბები მოკლედ. თუმცა რიჩარდ ბარტონი თვითონ ამბობდა, რომ მე არ ვიცოდიო ცნობილი მსახიობი რო იყო, მაგრამ რანაირად არ იცოდა უკვე 15 წლის განმავლობაში ჰოლივუდის სუპერსტარია ეს ქალი. რანაირად არ დაიცოდე, მით უმეტესად შენც ამ ინდუსტრიაში ხარ და შენ ძალიან დამსახურებული და დიდი მსახიობი ხარ. ამ ამბის შემდეგ გავიდა წელიწად ნახევარი თუ რაღაც, გაყვა ცოლად ელიზაბეთ ტეილორ რიჩარდ ბარტონს და თამაშობენ ფილმში, სადაც არიან ცოლ-ქმრები, რომლებიც ვერ იტანენ ერთმანეთს, ერთი ალკოჰოლიკია, მეორე ისა, რიჩარდ ბარტონი რეალობაში საკმაოდ ისე სერიოზული ალკოჰოლიკი იყო. მათი პრობლემები, პირადი პრობლემები, მსახიობების პირადი პრობლემები, რა თქმა უნდა, ეხმიანება ფილმის სიუჟეტს და ამითაა ეს ფილმი დამატებით საინტერესო და ასევე საინტერესო არის ის, რომ კლეოპატრა ფილმი ითვლება კლასიკური ჰოლივუდის უკანასკნელ ფილმად. ამავდროულად ფილმს ძალიან გაუფუჭა რეპუტაცია ამ ამბავმა. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ეს სკანდალი იტალიელმა პაპარაცებმა შეფუთეს და ეს რაღაცა ბრანჯელინა, ანუ მსგავსი რაღაც ბრედ პიტი, ანჯელინა ჯოლის მსგავსად შეფუთეს ეს ისტორია, მაგრამ ფილმს ეგ საერთოდ არ წააგდა. ეს ორი მსახიობი უფრო და უფრო ცნობილები გახდნენ მაგამბით. არ აკდათ მენჩებს ცნობადობა, მაგრამ ამით უფრო აი ახალი ხასიათი შეიძინა მათმა პერსონამ. მაგრამ ჰოლივუდს და მით უმეტეს Warner Brothers, რომელიც ამ ფილმს იღებდა კლეოპატრას, საერთოდ არ აწყობდათ ეგ და ეგ ფილმი ჩავარდა, არა მარტო ამ მიზეზის გამო, ზოგადად ეგ ჟანრი, ისტორიული ეპიკების ჟანრი უკვე კვდებოდა მაშინ და ეხლაც პრინციპში კლასიკური გაგებით პეპლუმს რაც ეხენ ისტორიულ ეპიკას თანამედროვეობაში უკვე აღარ არსებობს და მაშინვე ჩაკვდა ეგ ჟანრი და ეგ ფილმი, სადაც თამაშობენ კლასიკური ჰოლივუდის და ზოგადად კლასიკური ამ კინემატოგრაფის წარმომადგენლები, რიჩარდ ბარტონი და ელიზაბეთ ტეილორი. ითვლება კლასიკური ჰოლივუდის უკანასკნელ ფილმად და ამავდროულად თვითონაც დიდი როლი ითამაშეს მათი ურთიერთობით. დიდი როლი ითამაშეს ამ ფილმის წარუმატებლობაში. და შემდეგ უკვე 3 წლის შემდეგ თამაშობენ ახალი ჰოლივუდის უმნიშვნელოვანეს ფილმში. ერთ-ერთ პირველ ფილმში, რომელმაც დაამატა ლურსმანი კლასიკური ჰოლივუდის კუბოში. საინტერესო ისტორია, რომელიც სხვანაირად გაყურებინებს თუნდაც კლეოპატრას, თუნდაც Who's Afraid of Virginia Woolf. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია აი დამატებით ეს ისტორიებიც ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა ფილმის ნახვის შემდეგ ხელახლა რო უყუროთ ამ ფილმს, რის სიუჟეტს მე საერთოდ არ მოგიყვებით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მინდა რომ მოგიყვეთ თუ რა ხდება და როგორ თავდება ეგ ყველაფერი, რა თქმა უნდა ამას არ მოგიყვებით, თუმცა ფილმს რო ნახავთ, მაგის შემდეგ წაიკითხეთ ამ ორის ისტორიები და დაუბრუნდით ამ ფილმს. და არც მოგიყვებით როგორ გაგრძელდა მათი პირადი ურთიერთობა, იმიტომ რომ არ მინდა არაფერი დაგისპოილეროთ, ძალიან მარტივად შეიძლება რაღაცები დაასპოილერო უბრალოდ ელიზაბეთ ტეილორის და რიჩარდ ბარტონის ისტორიების მოყოლით. თუმცა მე მაგას მოვერიდები და არ გავაკეთებ. ამით რეკომენდაციების ნაწილი მორჩა, გადავდივართ ძირითად ნაწილზე და შეგახსენებთ, რომ Blink Posters-ი იყო ჩვენი დღევანდელი პოდკასტის წარმდგენი, სპონსორი და მათ მოგვაწოდეს ეს ორი მშვენიერი პოსტერი, უმაგრეს ხარისხში, უმაგრეს ჩარჩოში, რითიც ძალიან ბედნიერები ვართ თელი მეთოდის ან კინოამბების შემოქმედებითი გუნდი და ძალიან დიდი მადლობა თქვენ და გადავედით ძირითად ნაწილზე.
რამდენიმე ისტორია მოგიყევით ახლა იმაზე თუ როგორ ქმნის, როგორ აძლევს სხვა განწყობას ფილმის შექმნის ისტორია, ფილმის ჩვენების შემდეგ შექმნილი ისტორია თვითონ ფილმს როგორ უცვლის ხასიათს და როგორ უცვლის განწყობას და ამიტომ გამახსენდეთ დამატებით რამდენიმე საინტერესო ამბავი, რომელსაც ახლა მოგიყვებით ზოგადად ამ მოვლენის შესახებ. მაგალითად იყო ასეთი საინტერესო და დიდი მსახიობი გრეტა გარბო, არის ჰოლივუდის უხმო კინოს და ხმოვანი კინოს დიდი მსახიობი. 20-იანი წლების და 30-იანი წლების ჰოლივუდის შესაბამისად 20-იანი წლები ხმოვანი კინო, უხმო კინო უпростоრედ 29 წლის შემდეგ იწყება ხმოვანი კინო, პირველი ფილმი არის Warner Brothers-ის ჯაზის მომღერალი და მაქედან უკვე იწყება ხმოვანი კინო და გრეტა გარბო იმით იყო ცნობილი, რომ აი ეს ტრანზაქშენი, ეს გადასვლა უხმო კინო და ხმოვან კინოში მოახერხა ძალიან ხარისხიანად და არ გაუჭირდა დიდად. მაგალითად, განსხვავებით იმ მსახიობის, რომლის სახელი აუმივარდა ახლა თავიდან, განსხვავებით მაგალითად გლორია სუონსონისგან, რომელიც 20-იან წლებში ძალიან ტოპ სუპერსტარ მსახიობი იყო და მე ხმოვანმა კინომ, ხმის შემოსვლამ კინოში გაუფუჭა კარიერა, რაზეც მე ირონიზირებს ბილი უაილდერი ფილმში Sunset Boulevard, სადაც თამაშობს გლორია სუონსონი მსახიობს, რომელიც დაამწყობს სცენარისტს იმისთვის, რომ შემდეგ მან დაუწეროს კარგი სცენარი და ისევ დაუბრუნდეს თავის ყოფილ დიდებას, რომელიც მას ნამდვილად ჰქონდა 20-იან წლებში. გრეტა გარბოსგან განსხვავებით, რომელსაც ეს პრობლემა ძალიან მარტივად გადალახა და აი გრეტა გარბო იყო შვედი მსახიობი, თავიდან დაიწყო შვედეთში და მას ნამდვილად ჰქონდა ეს შვედური სიცივე, შვედური თავშეკავებულობა და ამავდროულად ძალიან ღია სენტიმენტალიზმი, ძალიან ისეთ ღიაობა მის სახეში, ახლა რომ ნახავთ ფოტოებს და პრინციპში ფილმებს, რომ თუ გაქვთ ნანახი და მეთანხმებით ალბათ, რომ აი ეს ორი ერთმანეთისთვის პარადოქსული რამ ამ მსახიობში ნამდვილად ერწყმოდა ერთმანეთს ჰარმონიულად. და მისი ფილმოგრაფიას რო გადახედოთ, ძირითადად ტიპაჟი იყო მისი პერსონაჟების ტიპაჟი იყო მელანქოლიური, დეპრესიული ქალები, რომლებიც ცუდად ამთავრებდნენ თავიანთ ცხოვრებას, ან თავს იკლავენ, ან კლავენ, ან სულ დარდიანები არიან და ასეთი ისტორიები, მაგალითად ანა კარენინა, ყველა ვიცით როგორ თავრდება ანა კარენინა, მატა ჰარი, არის ასეთი ფილმი მატა ჰარი, სადაც თამაშობს მატა ჰარის, ცნობილი მოცეკვავე ქალი, რომელსაც აგენტურას დააბრალებენ და ბოლოს დაჟიან სიკვდილით. და ძირითადად ეგ პერსონაჟებს თამაშობდა. ალბათ დიდ როლს თამაშობდა ის, რომ წარმოშობით შვედი იყო და ცოტა სკანდინავიური მელანქოლია თან დაძდევდა, როგორც პრინციპში ვთქვი. თუმცა მისი ეს სენტიმენტალური მხარე, მისი ეს ცოტა გრძნობელობამ თავი იჩინა ფილმში 39 წლის ფილმში ნინოჩკა, სადაც ის თამაშობს საბჭოთა აგენტს, რომელიც ჩადის პარიზში და მას ხვდება ამერიკელი კაცი, რომელსაც ის უყვარდება. ამ ნინოჩკას საბჭოთა აგენტს უყვარდება, თუმცა ამ სიყვარულს მალავს, იმიტომ რომ საბჭოთა აგენტია, არ აქვს უფლება სენტიმენტებისთვის. თუმცა ფილმის მსვლელობის დროს ეს სენტიმენტები ნელ-ნელა მიიზდაუნებურად თავს იჩენს. და თამაშობს და ფინალი ამ ფილმის ძალიან ისეთ ბედნიერი და განწყობის ამამაღლებელი ფინალი აქვს. ამ ფილმს არ დაგისპოილერებთ, რა თქმა უნდა. და საინტერესო რა არის? აი ეს ცვლილება, ტიპაჟური ცვლილება, ხო? ანტი-ტაიპკასტ ფილმია რეალურად და ამიტომ საინტერესოდ მიუდგნენ ამ ფილმის მარკეტინგს. სანამ ფილმი გამოვიდოდა, გაზეთებში იყო პრომოუშენი. ამ ფილმის სადაც ეწერა, ხო ვიცით რომ გრეტა გარბო ძირითადად კვდება, დეპრესიულია, სევდიანია, ცუთხასიათზეა და ამ ფილმის პრომოუშენში გაზეთებში ეწერა. გრეტა გარბო იცინის, გრეტა გარბო laughs. ასე იყო მოწოდებული ეს ფილმი და პრინციპში კარგი მაგალითია თუ როგორ შეგიძლია ანტი-ტაიპკასტ არჩევანი, ანუ ტიპაჟის საპირისპირო კასტინგი შეფუთო. ძალიან საინტერესო, ხო, სუპერსტარი, რომელიც სულ ასე კვდება, სულ ცუდადა, ან კლავენ, ან უჩალიჩებენ და ახლა იჩნდება ტიპი, რომელიც პირიქით ამ სიცივიდან და დეპრესიულობიდან გადადის ახალ ხასიათში. უფრო ბედნიერ, უფრო ლაღ, უფრო ისეც არაჩაკეტილ ხასიათში გადადის და ეს ცვლილება ძალიან კარგად დაიჭირა ფილმის რეჟისორმა და პრინციპში მთლიანმა სამარკეტინგო გუნდმა და შეფუთა ეს გრეტა გარბო იცინის. ესა და ეს მეტი არაფერი.
და ეს არის პრინციპში გრეტა გარბოს მისი ბოლოს წინა ფილმი, შემდეგი ფილმი ძალიან ჩავარდნა იყო, ეს ფილმი საკულტოა და ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მე 41 წელს გამოვიდა კიდევ ერთი ფილმი და ეს იყო მისი ბოლო ფილმი და შემდეგ რამდენჯერმე ცადა დაბრუნება და არც ერთი ფილმი ვერ მივიდა დასასრულამდე რა, ანუ პროდაქშენი ბოლომდე ერთ ერთი ფილმის ვერ მივიდა და ანება მსახიობობას თავი და დაიწყო ხელოვნების ნიმუშების კოლექციონირება, მხატვრების ნახატების კოლექციონირება დაიწყო და როგორც პრინციპში ეგ იყო ჰობი ყველა მდიდარი ადამიანს, აი ბილი უაილდერი ვახსენე, ბილი უაილდერიც ძალიან სერიოზული კოლექციონერი იყო და ნუ ეგ ისეთი ძალიან ისეთ მისაღები და სტანდარტული ჰობი იყო ყველა მდიდარი ადამიანის, რომელსაც აქვს გემოვნება და რომელიც ნუ ხელოვნება მისთვის უცხო არ არის. შემდეგი ამბავი, რომელიც მინდა მოგიყვეთ, არის ასევე ცნობილ მსახიობზე, რომელიც უფრო ცნობილია ვიდრე გრეტა გარბო, პრინციპში ქართული აუდიტორიისთვის ეს არის ინგრიდ ბერგმანი, ასევე შვედი მსახიობი, რომელიც უფრო გვიანდელი პერიოდის ჰოლივუდის ხმოვანი 40-იანი წლების ოქროს პერიოდის ჰოლივუდის მსახიობი იყო, რომელიც თამაშობდა აი კარგ ქალებს. ზრუნველი დედა, ერთგული ცოლი და რომლის ფილმები სულ თავდებოდა happy end-ით. Happy end-ით რომც არ დამთავრებული იყო, მისი პერსონაჟი სულ აი კარგად იქცეოდა და სულ აი სანიმუშო ამერიკელი ქალის ტიპაში, მოკლედ რომ თქვას. და რაღაც მომენტში მას დააინტერესა იტალიელი რეჟისორის ფილმში თამაში. რობერტო როსელინი, დიდი იტალიელი რეჟისორი, უმნიშვნელოვანესი ნეორეალისტი რეჟისორი, იტალიური კინოს და არა მარტო იტალიური, თუნდაც ევროპული კინოს მამა, შეგვიძლია ასე ვუწოდოთ პრინციპში და რაღაც მომენტში ინგრიდ ბერგმანმა 40-იანების ბოლოს დაუწერა წერილი. აი, როგორც ფანი დაუწერს თავის კუმირს წერილს, რომ ბატონო როსელინი, თქვენი ფილმებით აღფრთოვანებული ვარ და დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი თქვენს ფილმებში. როსელინი გულთან ახლოს არ მიიღო ეს წერილი, მაგრამ მისმა ცოლმა, ასევე დიდმა, უდიდესმა იტალიელმა მსახიობმა, რობერტო როსელინის ფილმებში თამაშობდა და უმნიშვნელოვანეს ფილმებში, უმნიშვნელოვანეს სცენებში აქვს ნათამაშები და დიდი მსახიობია, მოკლედ ანა მანიანი, უთხრა რომ რას ლაპარაკობ ეს ამერიკაში ჰოლივუდის უდიდესი მსახიობია ინგრიდ ბერგმანია, და ასეთი რაღაცა მოგწერა, ჩამოიყვანე და ათამაშე, რა უნდა ქნა, სხვა არჩევანი არ გაქვს შენ. რობერტო როსელინი, კაი ბატონო, ჩამოიყვანა იტალიაში, სხვა თვალით შეხედა და გახდნენ საყვარლები. და ამის მერე ანა მანიანის დაშორდა, მოიყვანა ცოლად ინგრიდ ბერგმანი. მათი ისტორია ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, ერთად აქვს გადაღებული 3 ფილმი. სტრომბოლი, ევროპა 51 და რომში მოგზაურობა. 3-ვე ფილმი არის ქალზე, რომელიც იტანჯება უიღბლო სიყვარულით, უიღბლო ქორწინებით, უიღბლო კაცებით და ასე შემდეგ. სტრომბოლის არის ფილმი, სადაც ომში გაიცნობს ერთ კაცს, ინგრიდ ბერგმანის პერსონაჟი, რომელსაც მოუკვდა ქმარი, რომელიც ის არქიტექტორი თუ რაღაც სერიოზული კაცი იყო და გაყვება ამ კაცს, რომელიც წაიყვანს კუნძულზე სტრომბოლი ომისგან შორს, მაგრამ უარეს ვითარებაში, იმიტომ რომ ეს სტრომბოლი რაღაც ცოტა პირველყოფილი ადამიანების, პირველყოფილი მორალის მქონე ადამიანებით არის საუსე და ბოლოს თავდება ფილმი იმით, რომ ეს ვულკანისკენ მიიწევს, რომ აი მოშორდეს აქაურობას და ღია ფინალია. ჩვენ არ ვიცით ბოლოს საწავა ან როგორ წავა მისი პერსონაჟი. ევროპა 51-იც დაახლოებით 6 სიუჟეტია. ქალი, რომელსაც რაღაც მომენტში, ძალიან მინდა ამ ფილმზე მოგიყვება სტრომბოლი ბოლომდე არ დამისპოილერებია მაინც, მაგრამ აი ევროპა 51 და რომში მოგზაურობაც არის ისტორიები, სადაც ქალი თვითგამორკვევაშია, უნდა თუ არა კონკრეტულ კაცთან ერთად ცხოვრება. და რა თქმა უნდა, ძალიან უცნაურად ეხმიანება ეგ ისტორია იმას, რომ ბოლოს რობერტო როსელინის დაშორდა. და არის ლეგენდა, რომ მას არ ქონდა ფილმებში მონაწილეობის მიღების უფლება, თუ როსელინისგან თანხმობას ვერ მიიღებდა. და არის კიდევ ასეთი ლეგენდა, არ ვიცი დადასტურებული რამდენად შეიძლება იყოს ეგ ამბავი, მაგრამ არის დიდი შვედი რეჟისორი ინგმარ ბერგმანი და მისი მოგვარე, არანაირი ნაცნობი კავშირი არ აქვს ამათ. არის ლეგენდა, რომ როსელინი უგრძალავდა ბერგმანთან თამაშს, ინგრიდს უგრძალავდა ინგმართან ინგმანის ფილმებში თამაშს. და უკანასკნელი ფილმი ინგრიდ ბერგმანის არის შემოდგომის სონატა. ეს არის თუ არ მეშლება 76 წელი. ერთი წლის შემდეგ, რაც გარდაიცვალა რობერტო როსელინი. და მარტო მაშინ წავიდა ამ ფილმში და შემდეგ ასევე ეს იყო მის ბოლო ფილმი, მას სჭირდა სიმსივნე, ფილმის დროსაც სჭირდა სიმსივნე, ნემსებს იკეთებდა, ერთ-ერთი სცენა არის ამ ფილმში, სადაც ის
იმპროვიზირებული სცენა, სადაც უბრალოდ გაწვება, ზურგი ატკივდება და გაწვება იატაკზე და მე გაირკვა რომ სინამდვილეში ექიმი ურჩევდა რომ აი როცა აქ ტკივდებაო, ეგ იატაკზე გაწექიო და გიშველისო თუ თვითონ მიაგნო ამ მეთოდს და ეს ფილმში არის ეგ სცენა, რომ ლივ ულმანის პერსონაჟი თამაშობს შვილს, ეს ინგრიდ ბერგმანის პერსონაჟი არის დედა, რომელიც ცნობილი პიანისტია და მოინახულებს თავის შვილს და მაგათი დრამა არის ნაჩვენები ამ ფილმში. რაღაც მომენტში გაწვება და მე გაირკვა რომ ეს იმპროვიზაცია იყო, საერთოდ არ იყო გაწერილი ეგ სცენა და შემდგომში მართლა ზურგი ატკივდა და მართლა იატაკზე გაწვა, თუმცა ძალიან ნატურალისტურად არის გადმოცემული ფილმში ეგ სცენა და პირიქით დამატებით ფენას აძლევს ფილმის მხატვრულ ქსოვილს. მოკლედ ეს ასეთი ისტორიები. კიდევ ერთი ისტორია მინდა მოვყვეს, ანამ დავასრულებთ, იმიტომ რომ რატომღაც მომაწვა დღეს რომ ცოტა ისეთი კულუარული ისტორიები მოგიყვეთ ფილმებზე. და The Fall ხო მოგიყევით დასაწყისში, სადაც ესე იგი რეჟისორმა ტარზენ სინგჰმა გადაიღო 2004-ში, აჩვენება იყო 2006-ში, მე დისტრიბუტორი მანამდე ძლივს ნახა, მე სტრიმინგებზე ვერ ატვირთა 2024 წელს, ანუ გადაღებიდან 20 წლის შემდეგ და ასეთი ისტორია საბჭოთა კავშირშიც არის. პრინციპში, რაზეც მე მაქვს ვიდეო ესე ჩაწერილი, აქ ამოვარდება ახსადმე, შეგიძლიათ უყუროთ. ეს არის 60-იანებში, როცა ცენზურა თითქოს და დარბილდა, მაშინ გამოვიდა ფილმი კომისარი, რომელიც შემდეგ დაცენზურდა, დეტალურად ვიდეო ესე შეგიძლიათ ნახოთ თუ რატომ დაცენზურდა. ეს არის ფილმი ქალზე, რომელიც სამხედროა, რომელიც დაორსულდება და უწევს და მას დაასახლებენ ებრაულ პატარა დასახლებაში. გენიალური ქართულია. და აი მისი ტრანსფორმაცია სამხედროდან დედობაში ნაჩვენები ამ ფილმში როგორ ეწინააღმდეგება ის საკუთარ თავს და როგორ არ უნდა რომ იმშობიაროს, ზოგადად როგორ არ უნდა რომ აი ეს ასეთ მდგომარეობაში იყოს აბსოლუტურად გენიალური ფილმი, გენიალური მხატვრული მიგდებები, სიზმრის სცენები, ძალიან მომაჯადოებელი და ძალიან ისეთი უნიკალური და განსხვავებული სხვა საბჭოთა ფილმების. ეს ფილმი გაანადგურეს. ერთადერთი ეგზემპლარი შემორჩა თვითონ რეჟისორს, ალექსანდრ ასკოლდოვს. 60-იანებში გადაიღეს. ფილმი იმდენად არ მოეწონათ, მით უმეტეს თან ისრაელთან დაეძაბა ურთიერთობა საბჭოთა კავშირს, აქ ებრაელები არც კარგად არც ცუდად არიან წარმოჩენილები. ამასთან ერთად სამოქალაქო ომი, ბოლშევიკებს და მენშევიკებს შორის ომი არის ფონად ამ ფილმში და არა პირველ პლანზე კი არ არის, ეს ფონია. მაგით ზედმეტი იყო ცენზურისთვის. ამიტომ თაროზე კი არ შემოდეს, გაანადგურეს ყველაფერი, ერთი ეგზემპლარი დარჩა ასკოლდოვს, თვითონ რეჟისორს და ტიპი 20 წელზე მეტი ელოდებოდა თავის დროს, როდის შეიძლება ეს ფილმი ვაჩვენოთ. მერე იწყება 80-იანი წლები საბჭოთა კავშირში, ეგრეთ წოდებული პერესტროიკა, ეგრეთ წოდებული კომუნიზმი ადამიანის სახით, რომელიც 60-იანებში დაიწყო ხრუშჩოვის დროს პრინციპში და ახლაც 80-იანებში ახალი ის მიიღო, რა ქვია, ახალი ინტონაცია შეიძინა და 80-იანებში ჩამოდიან, რავი, დენირო, მარკესი არის საერთაშორისო შეხვედრა ხელოვანებთან, რომ აი აჩვენონ ფილმები, რომლებიც თაროზე იყო შემოდებული. აჩვენეს ეგ ფილმები, მაგ პერიოდში პრინციპში გადაიღეს მონანიება და მონანიებაც დაახლოებით მაგ პერიოდში იყო აჩვენეს მოსკოვში და ასკოლდოვის ფილმს ბრეჟნევი იმდროინდელი თავარი საბჭოთა კავშირში არ აჩვენებდა. ანუ ტიპისთვის იმდენად არ ევასებოდა ეგ ფილმი და ეგ მაგ საკითხის წარმოჭრა ისე არ უნდოდა ხელახლა დაბრუნება, რომ აი არ ვაჩვენებო დაჟე მიუხედავად იმისა, რომ ყველა თაროზე შემოდებული ფილმი მან აჩვენა. ასკოლდოვს ნერვები მოეშალა და თვითონ მოიტანა თავისი ფირი და ადამიანი უბრალოდ თვითონ მოვიდა თავისი ფირით და მოაწყო პერსონალურად აი მისი ფილმის ჩვენება ამ ხალხისთვის და ყველას მაგ დროს გაიგო ტიპმა პირველი ოვაციები. იმის შემდეგ ფილმი არ გადაუღია. 60-იანების შემდეგ ერთი ფილმი აქვს მხოლოდ, იმიტომ რომ ისეთი რაღაცა მე პარტიიდანაც გააგდეს, არაპროფესიონალად შერაცხეს, მოკლედ დაუნგრიეს ტიპს ცხოვრება და მის მთავარი წყენა ის კი არ იყო რომ ფილმი ვეღარ გადაიღო და ფილმი ვეღარ აჩვენეს, მის მთავარი წყენა ის იყო რომ დედამისი ვერ მოესწრო მის პირველ წარმატებას. და ის ხო ის რაც ხინჯად ქონდა გულში რეალურად ფილმის ამბავი მეორე ხარისხოვანი არის პრინციპში ამ შემთხვევაში. ხო და ეს იმას მოვაყოლე რომ როგორ შეიძლება რომ ფილმი გადაიღო და მე 20 წლის შემდეგ აჩვენო. ეგ რა გამოცდილებაა და ზემოდან პრინციპში შეგვიძლია დავამატოთ რომ ცენზურა არასდროს არ არის სასარგებლო მიუხედავად იმისა რომ ცენზურის გავლით შეიძლება მართლა ახალი ენა შეიმუშავო. ეს არის და ეს მეგობრებო, დღევანდელი პოდკასტი მორჩა. აბა თქვენ იცით
გემშვიდობებით, ეს იყო პოდკასტი კინოამბები, დღევანდელი პოდკასტის წარმდგენი Blink პოსტერსი, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ შვენიერი, ძალიან მაღალი ხარისხის ლამაზი პოსტერები. მე კიდე გემშვიდობებით, თუ თქვენთან დღეა, მშვიდობიან დღეს, გისურვებთ, თუ თქვენთან საღამო, მშვიდობიან საღამოს, თუ გეძინებათ ტკბილი ძილი. აბა თქვენ იცით. Peace out.